მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტაროს ორაკული. ვიცი გიყვართ ოშოძენ ტარო, ძალიან გიყვართ. და ნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის ამ გენიალურ დასტას. ნახოთ. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ იღბლის მოზიდვაზე. იღბლიანობაზე, ამა თუ იმ სიტუაციაში. ნახოთ აბა. დარჩით ჩემს არხზე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბროთ, ვიზედაც ვისთვისაც წამოვა ეს ინფორმაცია, ვიზედაც რეზონირდება. ესე იგი, მოდით ნახოთ. როგორ ხედავს თქვენს იღბალს კონკრეტულ სიტუაციაში? ნახოთ. ოშოძენ ტაროს ორაკული როგორ ხედავს თქვენს იღბალს? მოახდინეთ ყურადღების კონცენტრაცია დასტისკენ, მიაბყარეთ ყურადღება. ნახოთ ახლა. ახლა ვნახოთ იღბლის მოზიდვაზე. რა ინფორმაცია და რა პროგრამა შედგება თქვენთვის? ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. ნახეთ, ათიანი ფორტუნა. იღბალი თქვენს მხარეს არის. შემდეგ იღბალი თქვენს მხარეს არის, მაგრამ აქვე ამოვიდა რაღაცა გამაფრთხილებელი არკანი, გაფრთხილება, რომ ახალი ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. ნაბიჯებს თამამად აბიჯებთ, როიტყვენ შეაბიჯებთ აი ამ რაღაც ახალ ცვლილებების პერიოდში და აქვე არის გამაფრთხილებელი. ფრთხილად იყავით, დაფიქრდით, სანამ ნაბიჯს გადადგამთ. აქ ჩანს რაღაცასთან შეხვედრა, შეიძლება ვიღაცა იყოს, შეიძლება რაღაცა სიტუაციასთან, ახალი სიტუაცია. შინაგანი ხმა, რას კარნახობთ, ამას მიაქციეთ ყურადღება. თუ უსიამოვნო შეგრძნება გექნებათ აი ამ რაღაც კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით, ესე იგი ეს თქვენი სიტუაცია არ არის. თქვენი თავი წარმოიდგინეთ, აი როგორც სანამ მოხვდებით ამ სიტუაციაში. დატესტეთ თქვენი თავი ჯერ ვიზუალიზაციის პრინციპით, წარმოიდგინეთ თქვენი თავი ამ სიტუაციაში. წყალქვეშა დინებები, ყველაფერი, რომ თქვენ იმყოფებით იმ სიტუაციაში და რა შეიძლება მოხდეს, რა პერსპექტივა გაქვთ ამ სიტუაციიდან. გესმით? რა პერსპექტივა? ვინდგანან ამ სიტუაციის უკან თუ გვერდით? ვინ იქნებიან თქვენს გვერდით? ვისთან ერთად იქნებით? თუ სადმე რომელიმე ნიუანსში რაღაცნაირად იგრძნობთ, უსიამოვნოთ თავს, ხო? აი აქ უკვე უნდა დაფიქრდეთ, იმიტომ რომ ქვეცნობიერის გაღვიძება ხდება. რატომ, რისთვის და შეიძლება უკან დაიხიოთ კიდევაც. აი ასე უნდა დატესტოთ თქვენი თავი და ის კონკრეტული სიტუაცია. ნახოთ ეს სიტუაცია თქვენ რას მოგიტანთ, აბა ნახოთ, ნამდვილად იღბალს მოგიტანთ? აი ნახეთ, აქ ამოდის ძალიან ისეთი მიამიტი ნაბიჯების გადადგმა თქვენი მხრიდან. სწორედ ამას გაფრთხილებთ ოშოძენ ტარო, რომ აი ასე აბდაობდა ნაბიჯები არ გადადგათ. წინ დაუხედავად ნაბიჯი არ გადადგათ. შეიძლება ამ ნაბიჯის გადადგმამ გამოიწვიოს თქვენი კრახი, მარცხი. ამიტომ ამასთან ფრთხილად იყავით. ცვლილებების პერიოდია, მაგრამ არის რაღაც დაბრკოლებები, წყალქვეშა დინებები. ეს იქნება ახალი ხედვა.
თქვენ ამ სიტუაციების ცვლილებასთან ერთად რაღაც ახალსაც დაინახავთ, გესმით? ეს იქნება ერთგვარი გამოღვიძება თქვენთვის. რასაც ამდენხანს ვერ ამჩნევდით, რაც ამდენხანს არ გაგიგიათ არავისგან და რაც ამდენხანს არ გადაგხდენიათ თავს, ხო? აი ეხლა გაიგებთ, ეხლა დაინახავთ. ეს იქნება როგორი რაღაცა, იცით? აი როგორც გველი რომ გადაიძრობს ტყავს და აი ახალგაზრდაებული განახლებული, ხო? რაღაც აი განახლებული ენერგიები ჩანს აქ თქვენი. იმიტომ რომ რაღაცა ახალ სიტუაციაში ეს არ უნდა იყოს, იცით, მთლად სასიამოვნო სიტუაცია. რაღაცას იგებთ. აი რაღაცა გაკვეთილი იქნება თქვენგან სამყაროდან, გესმით? შეიძლება ეს იყოს დიდი ფუფუნება, შეიძლება იყოს დიდი მწუხარება, მაგრამ როგორ რაღაცა, იცით, ჯერ აქ ამოდის სიამე. რაღაც სასიამოვნო სიტუაცია. და აი ამ სასიამოვნო სიტუაციას მოყვება აი რაღაც თქვენი აი ეს მიამიტი ნაბიჯების გადადგმა. და შემდეგ ხდება თქვენი აი ახალი ხედვის აი ეს არკანი, რომელიც ახალ რაღაცას დაგანახებთ. და ვნახოთ აბა ეს ახალი რა იქნება. ეს ახალი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი თქვენ ცხოვრებაში, როცა მოხდება თქვენი სულის და ხორცის გასუფთავება ენერგეტიკულ დონეზე. თქვენი ბიოველის ენერგეტიკული არხების, ჩაკრების გასუფთავება. ეს არის აუცილებელი. გასუფთავება ნიშნავს იმას, რომ აქამდე თქვენ მოხვედით ისე, რომ იყო პრობლემა თქვენს ენერგეტიკულ არხებში, ხო? თქვენს ბიოველში. როცა ბიოველში, ენერგეტიკულ არხებში რაღაც პრობლემებია და ენერგეტიკული არხი ვერ მუშაობს კარგად, აქედან ეწყება ადამიანს უკვე პრობლემები. პირად ცხოვრებაში, კარიერაში, ბიზნესში, ცხოვრებაში საერთოდ ზოგადად. თავზე ატყდება 1000 პრობლემა. საიდან? რატომ? იმიტომ რომ ეს ენერგეტიკული არხები ვერ მუშაობენ სათანადოდ. ღვთის მადლი ვერ შემოდის, გესმით? სამყაროდან ვერ შემოდის ენერგია, იმიტომ რომ ჩვენი ენერგეტიკული არხი ვერ მუშაობს კარგად. და აი სწორედ თქვენ ცხოვრებაში დგება ისეთი პერიოდი, ცვლილებების პერიოდთან დაკავშირებით ვსაუბრობ. ეს არის ცნობილი კოშკი. ოშო ძენტაროს ორაკულში არის კოშკი. კოშკი, რომელიც არის ერთგვარი დამარცხების, მაგრამ ამავე დროს გამარჯვების არკანიც. სადაც რაღაცა მთავრდება, იქვე იწყება რაღაც, ხო, ახალი. აი ზუსტად ასეთი სიტუაცია თქვენთან. ამისი არ შეგეშინდეთ. მოსახდენი ალბათ მოხდება და ეს პირიქით თქვენთვის იქნება კარგი. და ვნახოთ ყველაფერი ამის მერე რა მოხდება, აბა ვნახოთ. არგანი არაფერი. ძალიან ლოგიკური გაგრძელება კოშკის მერე. გასუფთავებული, სუფთა ფურცლიდან შეგიძლიათ დაიწყოთ თქვენი ცხოვრება. სუფთა ფურცლიდან. ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ჩვენ თვითონ ვართ, ხო? ვინც როგორ წარმართავს თავის ცხოვრებას, თუ სულელურად წარმართავთ, სულელურად იცხოვრებთ. და პრობლემები გექნება, თუ ჭკვიანურად იმოქმედებთ და თუ ჭკვიანურად წარმართავთ, მაშინ ჭკვიანურად და კმაყოფილი იქნებით თქვენც. თქვენზეა დამოკიდებული ბევრი რამე, როგორ წარმართავთ თქვენს ცხოვრებას. აბა ვნახოთ ახლა იღბლის მოზიდვა, იღბალი კონკრეტულ სიტუაციაში. ვნახოთ. იღბალი, ამოვიდა იღბალი. სამყაროს თანადგომა, რაღაცა იწყება, რაღაცა ძალიან საინტერესო რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში. ერთი არის საწყისი, დაწყება. პირველი ციფრი, პირველი არკანი. ნახეთ, ხედავთ ლოტოსის ფურცელზე. ზიღართ და სამყაროს გასქერით. სამყარო თქვენთან არის. რაღაცა ბედნიერება მოდის თქვენგან.
ვნახოთ აბა რა სახის ბედნიერება იქნება ეს. ეს არის წყლის დედოფალი. წყლის დედოფალი, თქვენ შეიძლება აი ამ განსაცდელების შემდეგ რაღაცა ბუნებრივად მოხდება ეს. განსაცდელებში ჩვენ ვსწავლობთ ჯგუას გონებას და სიბრძნე გვემატება. აი თქვენც აი ასე წყლის დედოფალი არკანი ამოვიდა და ნახეთ როგორი მადლი შემოდის თქვენზე. მადლი, ღვთის მადლი, ვარსკვლავები. აი როგორც შარავანდედი რაღაცა ისეთი გაბწყინებულია, ხედავთ? ხდება წმენდა თქვენი სულის და ხორცის. თქვენი ინტუიციაც უფრო ფაქიზი ხდება. მესამე თვალი. შეგრძნებები, წინხედვა, შორჭრეტა. ეს ძალიან კარგია. და ჩანაფიქრის შესრულება, აბა ვნახოთ. იღბლიანობა ჩანაფიქრის შესრულებაში, აბა ვნახოთ. ისევ ამოვიდა ტრანსფორმაცია, ესე იგი კოშკთან ახლოს. ტრანსფორმაცია, როცა რაღაცა ახალი იწყება თქვენს ცხოვრებაში. დაცემასთან ერთად აღდგენაც ხო? ენერგეტიკული და ფიზიკური აღდგენა. აი ნახეთ, თქვენი მფარველი ანგელოზი. თქვენი მფარველი ანგელოზი გიძღვებათ წინ. წინ გიძღვებათ, სწორ გზას გაჩვენებთ. მაგრამ თქვენ მაინც ეჯი უტებით. კიდევ შემოგჩათ თქვენ რაღაცას იჯი უტე. თქვენი მფარველი ანგელოზი გიჩვენებთ, რომ წამომყევი. ეს არის სამიანი, ციფრის სამიანი. იმისათვის, რომ თქვენმა ჩანაფიქრმა კარგი ნაყოფი გამოიღოს, ყური დაუგდეთ სამყაროს მინიშნებებს. სწორედ ეს არის ის მფარველი ანგელოზების მინიშნებები, რომლებიც თქვენ კარნახობენ, რომ წაყვეთ მათ, რომ ამგზით კი არა, აი ამგზით უნდა წახვიდე. მიაქციეთ ყურადღება აი ამ მინიშნებებს. თუნდაც ინტუიციას. თქვენი ჩანაფიქრის საბოლოო შედეგი არის მშვენიერი. მშვენიერი. ეს არის ცეცხლის დედოფალი. სიუხვე, ბარაქა. ღვთისგან მადლი. ქველმოქმედება. იყავით ქველმოქმედი. შემოგივათ რაღაც თანხა, აქედან ერთი მეათედი გაეცით. გაჭირვებულებზე, ფლორაზე, ფაუნაზე, შესაწირავზე. აქ ჩანს დიდი რაღაც შემოსავალი, რაღაც დიდი სიკეთე, დიდი სიამე და დიდი საჩუქარი ღვთისაგან. მადლიერება წარმოთქვით და იყავით ქველმოქმედი. უფრო მეტი შემოვა. თქვენკენ მადლიერება უყვარს სამყაროს. და ის ასმაგად დაგიფასებთ ამას. აი ესეთი ინფორმაცია იყო ჩემოკარგებო. რაღა ბევრი გავაგრძელო, უკვე საკმარისად ვისაუბრე. იღბალის მოზიდვაზე. ეხლა აქედან მინდა მე რამდენიმე არკანი ამოვარჩიო და სწორედ ეს იქნება ფორმულა თუ პროგრამა თქვენთვის. აი მაგალითად ესეც. და ესეც ძალიან კარგია. და აქედან მაინც ყველაზე კარგი რომელია? აი ეს 4 არკანია ძალიან კარგი. აი ნახეთ. ხედავთ. ესე მარაოსავით მინდა გავშალო, მაგრამ არა, თქვენ ვერ დაინახოთ ასე. აი ესე უნდა გავაკეთო მაშინ. აი ესე. ნახეთ, 1 2 3 4 და 5 არკანისგან შემდგარი მთელი პროგრამა. სიუხვე მარჯვენა, აი ეს. მეორე ბედნიერება და შინაგანი ხმა, რომ თქვენ შინაგან ხმას უნდა მიაქციოთ ყურადღება. მესამე ფორტუნა, აი ეს.
მეოთხე არის სამყაროს თანადგომა და სამყაროში ცხოვრება და სამყაროსთან დაახლოვება და მეხუთე არის ახალი ხედვა. აი ეს. შეგიძლიათ სათითაოდ ამ არკანებზე მოახდინოთ ვიზუალიზაცია. თქვენი თავი წარმოიდგინეთ აი ამ სიტუაციაში, აი ამ სიკეთეში, ამ სიამეში და სიკეთეში. ეს არის პროგრამა, რომელიც დაგეხმარებათ თქვენ, როგორც გზამკვლევი. თქვენ ჩანაფიქრში, იღბლიანობაში, ღვთისმარველობაში, სიუხვეში დაგეხმარებათ აი ეს არკანები. ეს არის თქვენთვის. ხო, ჩემო კარგებო, აი ასეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ დღეს იღბლის მოზიდვაზე, სიუხვეზე, ღვთისმფარველობაზე, თქვენი ჩანაფიქრის ასრულებაზე და თქვენი ჩანაფიქრის იღბლიანობაზე. ჩვენი ძვირფასი ოშო ძენტარომ მოგვაწოდა აი ესეთი მშვენიერი ინფორმაცია თქვენთვის. იმედია, რომ თქვენზე რეზონირდება ეს და თქვენ ცხოვრებას შეცვლის ბედნიერებისკენ, კმაყოფილებისკენ, იღბლიანობისკენ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ წერია ინფორმაცია. იქ არის მითითებული აპლიკაციებიც. ამოირჩიეთ, რომელიც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თუ გნებავთ ოშო ძენ ტარო, თუ გინდათ სხვა კლასიკური ტარო, თუ გინდათ ჩვეულებრივი კარტი, თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ულევის სიკეთე, ბედნიერი დღეები და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.